ექნი სიყვარული ბავშვობიდან მოვიდა. მანქანის ტარება ძალიან გვიან დაიწყეს, სიმართლე გითხრა, კარტინგს ბავშვობიდან ვატარებდი, მაგრამ მანქანის ანუ არც სიყვარული მქონდა და არც ინტერესი. დაახლოებით 20 წლის ასაკში უკვე მოტოციკლი ასე თუ ისე მოვიბეზრე ბრწყალებში და ну, გადავწყვიტე რომ მანქანაც საჭირო იყო რა, ვიყიდე პირველი მანქანა BMW 36 მეგობრისგან. ისიც ვიყიდე თუ არა დავშალე და ჩემ გემოზე ყველაფერი ტექნიკურად გავამზადე და დავიწყე 20 წლის ასაკიდან ავტომობილი სერვი. ჩემთვის ყველაზე სამსახური შეჯიბრი იყო სიგნახში. ანუ კომპაქტით როცა გამოდიოდი, ერთი ძირითადი კონკურენტი მყავდა, ჩემი მეგობარი ვანო, რომელთანაც ანუ სულ მიასედებში და ანუ წამში მქონდა ხოლმე სხვაობა რა და სულ ანუ ჭიდაობდით ისე ჩვენენაზე რა თქო პოლელობის. ხო და სიგნაღის შეჯიბრი იყო ისაც ანუ ძალიან მაგრად მოვიმზადე, ანუ მთლიანი მანქანა ორი კვირიანი მზადება იყო წელსაშიგრო, მთლიანი მანქანა დავშალე ახალის რავიაოზე, ყველაფერი გავამზადე ისე რომ ანუ ყოფილიყო ანუ უმაღლეს დონეზე ყველაფერი, ანუ კონკურენტუნარიანი და მართლა ისეთ რომ ვთქვათ შრომა დამიფასდა. ეს ერთადერთი ის იყო, სადაც რაღაცა მიასედებით მოვიგე. ანუ სიმართლე გითხრა, მე გარდა ანუ შეჯიბრისგან სიარულის ასეულსაც ვიღებ მანქანის მართვისას შეჯიბრზე, ორჯერ მეცნიერებას ვიღებ ამ მანქანის მომზადებით. ანუ ზოგადად თვითონ ტექნიკურად ამ მანქანის გამზადებით და ააწყობით. ანუ ამით ვერთობ ყველაზე მეტად და ანუ ყოველთვის ვცდილობ, რომ ყავდეს ყველაზე გამართული, ყველაზე მძლავრი, ყველაზე ლამაზი და ყველაზე კარგი ავტომობილი და ანუ ისაც ანუ ამაშიც ვეკონკურენტები ჩემს მეგობრებს მოკლედ, რომ ანუ იმაძე ყოველთვის კარგი და მძლავრი მანქანა ვყავდეს. შეჯიბრის წინ ანუ აბსოლუტურად ყველა დეტალს, მთლიან რევიზიას ვატარებ პირადად მე. სხვანაირად ანუ მე არ შემიძლია ტექნიკურად მანქანა პირადად მე ჩემით არ გავმართე და არ ვიცი რა იქ სად რა დეტალში რა ხდება და როგორ ხდება, უბრალოდ არ შემიძლია იმ მანქანით სიარული. პირველ რიგში უნდა გიყვარდეს ესპორტი და ავტომობილი და ტექნიკურად უნდა ერკვეოდე ავტომობილში, თუ გინდა რომ გაგიადვილდეს. ანუ თუ ავტომობილს ვერ გძნობ, არ გესმის, მხოლოდ რულის ტრიალით და პედლების დაჭერით, მე ვფიქრობ, რომ ბევრს ვერაფერს ვერისა. ძალიან დიდი დრო ჭირდება ავტოსპორტს, ზოგადად ფინანსებზე აღარაფერს ვამბობ. ბოლო არ აქვს, მოკლედ, ანუ ავტოსპორტში აი ესე რომ მეც მანქანა ბოლომდე გავაკეთე და მზად არის, ესეთ რამე არ არსებობს. ყოველთვის ნებისმიერ დეტალის ისევ გადააპგრეიდება შეიძლება რა, ანუ ბოლო არ აქვს ამას. ანუ უნდა თავიდან გათვალო შენ რა გინდა, რა ბიუჯეტში გინდა და ანუ იმ ბიუჯეტში უნდა ჩაედინო რა. ყველაზე დიდი იმედგაცრუება იყო 2020 წელი რომ დაიწყო პირველი ეტაპისთვის. ძალიან მაგრად მოვემზადეთ, ყოველ შემთხვევაში ესე გვეგონა. ავაწყეთ ახალი ძრავი, ახალი სიმძლავრე, ახალი ძრავი. გავამზადეთ ყველაფერი, მოვაწყეთ, ანუ ყველაფერი იყო 100%-ით გამზადებული. მივედით შეჯიბრზე, დავისტარტეთ ჩემ სტუმართან ერთად, დავისტარტეთ და ზუსტად სადღაც სარბოლო მონაკვეთის ნახევარზე გაფუჭდა ჯერ ტურბინა. დაუბრუნდით უკან მთელი ვარჯიშები და ეს ჩათვლითი ავლა წაიღო ამ ტურბინის შეცვლა მთელი დრო და უკვე ბოლო შანსი გაიყო და სტარტს არ და ძალიან დიდი ის იყო, რა ქვია, ძალიან კონკურენტუნარიანი იყო მაშინ ეს ავტომობილი იმ კონკურენტებში და დავისტარტეთ თუ არა მეორე მოსახოვში სამწუხაროდ ძრავი აფეთქდა, გაფუჭდა, გაყარა ყველაფერი გარეთ და ასე რომ ვთქვათ, გამოვეთიშეთ პირველივე ეტაპზე ბოლოს. ეს იყო ყველაზე დიდი იმედგაცრუება ჩემს ცხოვრებაში, დიდი ფეილი ესე რომ ვთქვათ. ეს მანქანა იყო ჩემი ბავშვობის ოცნება, როგორც გითხარით, და ვიყიდე აუქციონზე, ოდნავ დაზიანებული. სრულიად შემთხვევით, ვაფშე არ მქონდა გეგმაში ამ მანქანის ყიდვა, თუმცა ბავშვობიდან ოცნებობდი, მოტოციკლის ყიდვას ვაპირებდი ისევ ახლის, მაგრამ აი სრულიად შემთხვევით გაიჩიტა აუქციონზე და ვიყიდე. ჩამოვიყვანე
თავყიდვის დღიდან უკვე დაგეგმილი მქონდა ამ მანქანის პროფესიონალური ავტოსპორტისთვის მომზადება რა, ანუ ევროპის დონეზე უკვე ყველა სტანდარტების დაცვით. ეს კონკრეტული მანქანა არის Mitsubishi Lancer Evolution-ი, მე-9 ვერსია. მოდიფიკაციები ამ მანქანაზე ბევრი არაფერი შემიცვლა, იმიტომ რომ კონკრეტული მოდელი ქარხნულათვე უკვე თითქმის ყველაფერი უყენია სპორტისტვის. დავაყენე უსაფრთხოების каркаსი, რა თქმა უნდა, ჰომოლოგირებული სავარძლები, ღვედები, დაკიდების სისტემა, ახალი სამუხრუჭე სისტემა და ნუ რა თქმა უნდა, ძრავა განვაახლე და გავაძლიერე.